ისეში ნიესეკულარული დემოკრატიის თემასთან დაკავშირებით დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში დისკუსია გამართა შეხვედრაზე. მომხსენებლებმა იმსჯელეს სეკულარიზმის საფრთხეებზე, მისი გამოვლენის გზებზე და განაცხადეს, რომ სეკულარიზმი ესეშინია გარკვეული ტიპის ინსტიტუტებს და ეკლესიას, ვისაც ლოიალობის და კონკურენციის გამკლავების ნაკლები უნარი აქვს. მომხსენებელთა უმეტესობა შეჯერდა იმ აზრზე, რომ დემოკრატია უნდა იყოს ლიბერალური, მედიამ განსაკუთრებული სიფრთხილით უნდა გააშუქოს სახელმწიფოსა და რელიგიის საკითხები. არსებობდა ზღვარი ეკლესიასა და სახელმწიფოს შორის. დისკუსიას სტუდენტები, არასამთავრობო ორგანიზაციები, მედიის წარმომადგენლები ესწრებოდნენ, რომლებსაც საკითხთან დაკავშირებით საკუთარ პოზიციებს აფიქსირებდნენ. დისკუსია ჰაინრიხ ბიოლის ფონდის მხარდაჭერით განხორციელდა. სეკულარიზაციის თემა და დემოკრატია მოიცავს თავში იმას, რომ ყველა და რაც უნდა დაგეთახმებით გაბატონს, რომ სახელმწიფო უნდა აუწყოს კონკრეტულ ეკლესიას რაღაც შეზღუდოს, სახელმწიფო კი არ უნდა შეზღუდოს ერთ-ერთი ყველა რელიგიას მომცეს თანაბარი განვითარების უფლება. სეკულარული დემოკრატიის ეშინია ყველა ჩაკეტილ დახურულ სისტემას. ეს იქნება რელიგიური ინსტიტუცია, თუ ეს იქნება პოლიტიკური რაღაც რეჟიმი, რომელსაც ეშინია ღიაობის და ეშინია კონკურენციის. ჩვენ აქ შევიკრიბეთ და ღიად ვსაუბრობთ თემაზე, რა არის საჯარო სივრცე, ანუ სეკულარული სივრცე, რა არის რელიგიური სივრცე, სადაც საუბარია ღირებულებებზე, ცოდვის ფენომენზე და რამდენად ეს სივრცეები უნდა იყოს გამიზნული ერთმანეთისგან, რამდენად გადაჯაჭვული, ეს არის საინტერესო დისკუსია გამოგვივიდა ჩემი აზრით.